Pushin Sagamos, Sakartoshi, Ahal Olympic Sasakleshi, Didi, Ambav Mohta, Rats Chepmas Etropol, but Sakatos, Eron Ulisakal Bursonagrebim, Soplio, Champion at the Gavita. Raris, Soplio Championatida, Satar de Paista, Swade Talebze, 20 Colega, Irakli Motebaz, Mugoba, Romelza, Studia, Shishamugurteba, Kamajoba, Irakli Magam Stress. Gunny Dozo gets hot at it. Why may be very picky, Magdalene? I don't know. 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 I don't Irakli, ზოგადად გულშემატკივართა მატკი ვართა ნაწილმა, ან უფრო ზოგადად საქართველოს მოსახლეობის ნაწილმა ვერ გაიგო, როდესაც დაუმარცხდით, რას ვსეიმობდით, რატომ რა გვიხარო და ასე შემდეგ. ამიტომ რომ მოგვიყვე ამ ტექნიკურ მხარეზე, იმაზე თუ როდის ჩატარდება ეს ჩემპიონატი, რა დონის ტურნირად ითვლება ის კალათბურთისთვის და რას ნიშნავს საქართველოსთვის ახლახან ჩემპიონატზე გასვლა. Ну, პირველ რიგში სამი ქული დამარცხება ჩვენ სასარგებლოდ მოქმედებდა, რადგან ისლანდიაზე გასვლაზე ქონდა მოგებული ასევე სამი ქული და ეს ანგარიში გვაწყობდა, ვინც ვერ გაიგო აქამდე. Ეს იყო მიზეზი ჩვენი სიხარულის წაგების მიუხედავად. Ხოლო რაც შეეხება ტურნირის სერიოზულობას და მასშტაბებს, ამერიკელებისთვის მესამე რანგის ტურნირია, იმიტომ რომ იმათთვის NBA არის რაღაც სხვა მექა. Ამის შემდეგ მათთვის მოდის ოლიმპიური თამაშები და მესამე რანგის ტურნირად მიიჩნევენ, როგორც უკვე ვთქვი, მსოფლიო ჩემპიონატს, ხოლო ჩვენთვის ევროპელებისთვის და დანარჩენი სამყაროსთვის ოლიმპიური თამაშების შემდეგ ეს არის ყველაზე დიდი ტურნირი, სადაც შეიძლება მიიღოს კალათბურთელმა მონაწილეობა, აი მარტივად რომ ახსნა 24 გუნდი გადის ევროპის ჩემპიონატზე, ხოლო ევროპელთათვის ეს ქოტა შემცირებულია და 12 გუნდი იღებს მონაწილეობას ევროპიდან და ფაქტობრივად ევროპის პლეიოფში გასვლას უდრის, რაც არის ყოველთვის რთული მიღწევა საქართველოს ნაკრებისთვის. 2023 წლის ჩემპიონატი 25 აგვისტოდან 10 სექტემბრის ჩათვლით გაიმართება, სამი მასპინძელი ქვეყანა გვაქვს: ფილიპინები, იაპონია და ინდონეზია. Და 29 აპრილს არის ჩანიშნული კენჭისყრა, თუმცა მანამდე ავხსნით ტურნირის სისტემას და ფორმატს. 32 გუნდი განაწილდება 8-4 გუნდიან ჯგუფში და ორ-ორი საუკეთესო გადავა შემდეგ ჯგუფურ ეტაპზე, სადაც 4 ჯგუფი იქნება და 4 გუნდი იქნება თითოეულ ჯგუფში. Და აქედან ორი საუკეთესო გასული უკვე პლეიოფში მეორე ფინალში იასპარეზებს და მასპინძლებს შეეძლოთ თითო გუნდის დამატება საკუთარ ჯგუფში. ფილიპინელებმა ერჩიეს აშშ, ინდონეზიელებმა კანადა, ხოლო იაპონელებმა სლოვენია. მაგრამ აქ არის ერთი საინტერესო დეტალი. მასპინძლებს როგორც წესი შეუძლიათ ავტომატურად იღებენ მონაწილეობას ტურნირებზე, თუმცა ინდონეზია იმდენად სუსტი იყო, რომ FIBA-მ მათთვის ასეთი რამ მოიფიქრა. 2021 წელს ჩატარდა აზიის თასი, სადაც ინდონეზიელები მერვეთ 8 საუკეთესო გუნდში მოხვედრის შემთხვევაში მიიღებდნენ მსოფლიო ჩემპიონატზე ავტომატურ კვალიფიკაციას. Სამწუხაროდ მერვეთ ფინალში დამარცხდნენ ჩინეთთან და პირველი შემთხვევაა, როდესაც მასპინძელი ვერ მიიღებს მსოფლიო ჩემპიონატის მონაწილეობას, ფილიპინები და იაპონია კი ავტომატურად უკვე არიან მსოფლიო ჩემპიონატზე. Ირაკლი, ხო არ ვიცით რა უჯდებათ მასპინძლობა მსოფლიო ჩემპიონატზე ამ სამ ქვეყანას და იყიდება თუ არა ბილეთები და თუ კი ბრაღებს. ჯერჯერობით უკვე მისცეს. ხუჩას შესთავაზე სხვათა შორის FIBA-მ დაწერა, რომ ხუჩა შენთვის ცალკე გვაქვს გამზადებული ბილეთები და თუ გინდა მოგცემ, თუ ხუჩას პასუხი ჯერ არ ვიცით, სავარაუდოდ ენდომეტრიო. ჯერჯერობით ცნობილი არ არის თუ რამდენი დაიხარჯა გარკვეული მასპინძლებისგან, თუმცა ვიცი ფილიპინელებმა რამდენი გამოყვეს, $18 მილიონი. დაიხარჯა ფილიპინელებისგან. ასევე ფილიპინ არენა, რომელიც მანილადან 30 კილომეტრში მდებარეობს, ეს არის ყველაზე დიდი დახურული დარბაზი მსოფლიოში, 55000 ადამიანს იტევს და აქ ჩატარდება დიდი ალბათობით ფინალიც და იაპონელებზე რაც შეგვიძლია ვივარაუდოთ, ისაა რომ ორი წლის წინ კოვიდის გამო გადადებულ ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებს უმასპინძლებს და წესით კალათბურთელების მიღებას არ გაუჭირდებათ, იმიტომ რომ კალათბურთის ოლიმპიური სახეობაა და შესაბამისად მომზადებულები უკვე არიან. რაც შეეხება ბილეთებს, აქ ესეთი სიტუაციაა, რომ $100-დან იწყება ჯგუფური ეტაპის ბილეთები, ჯერ მხოლოდ ჯგუფური ეტაპის ბილეთები არის გამოქვეყნებული და $4000-ია ყველაზე
კარგი ხილვადობის ადგილიდან ყურება ვისაც მომდება ბილეთის შესაბამისი ფასი და ასევე იაპონიაში 4 მატჩიანი ესე ვთქვათ შეგვიძლია საშვი იყიდო რომელიც 550-დან $1000-მდე ფასებში მერყეობს და ну, რა თქმა უნდა, ეხლა ეს არ იქნება განსაკუთრებულად კარგი ხელოვნების ადგილიდან, მაგრამ 4 მატჩისთვის გონი ღირს კარგი ფასია. ირაკლი, რა გამოსვლა აქვს საერთოდ საქართველოს საერთაშორისო ტურნირებზე ასპარეზობის? ევროპის ჩემპიონატებზე 2011 წლიდან მოყოლებული სულ ასპარეზობ და თან საკმაოდ წარმატებულადაც ჯგუფურ ეტაპებს თითქმის ყოველთვის გავდივართ. გამონაკლისი იყო გასულ წელს, როდესაც ევრობასკეტი ჩვენთან ჩატარდა და სამწუხაროდ კაპიტნის ტრავმის გამო მეასე მგონია, მთავარი მიზეზი ეს იქნებოდა, თორნიკე შენგელიას ტრავმის გამო ვერ მოემზადა ისე კარგი გადაწყობა მოუწია გუნდს და ისეთ კარგ ფორმაში ვერ შეხვდნენ ბიჭები და ამიტომაც ჯგუფში ჩავრჩით პირველად. სამწუხაროდ ეს მოხდა ჩვენთან სახლში, სადაც რომლისთვისაც აშენდა 91 მილიონ ლარა დახალი თბილისი არენა, რომელ მოედანზეც გამართა გუშინდელი თამაში და ერთადერთი ცუდი გამოცდილება ეს გვაქვს. სხვა მხრივ კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყოველთვის პოზიტიური ნიშნები შეინიშნება და პირველი შემთხვევაა, როდესაც მსოფლიო ჩემპიონატზე გავედით და დარწმუნებული ვარ, რომ იქაც ჩვენს სათქმელს ვიტყვით. ნამდვილად იმედი ვიქონია. მადლობა ირაკლი ბოდებაძეს და რა თქმა უნდა ჩვენს ბიჭებს წარმატებას უსურვებთ მსოფლიო ჩემპიონატზე. იმედია გამარჯვებულები დაბრუნდებიან.